მე და მოიცა სანამ ვიტყვი, მეგობრებო, მოგესალმებით როგორ მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ახართ, დაგიბრუნდით Crafting and Building-ში და ეხა რაღაცას ვიტყვი, რაღაცა კამერა ჩაიგდოს. მე დავამატე ამ Minecraft-ში ისეთი მოდები, რომელშიც შეიძლება ხო და ანუ ის ძალიან შეიძლება გული გამისკდეს, იმიტომ რომ ძალიან მაგარი მოდები დავამატე და ამასაც განახებთ, რო შევარდოთ ეხლა და ყველა სიაში ეს იქნება დღევანდელი ეპიზოდიდან. დამერხა დავაწერე tools არა, tools. Survival-ი არის რო რამე, აბა კრეატივი ხო არ იქნება. და აა ჭირავს ესე რომ იცოდეთ, ჩავიცვი Minecraft-ს მაიკა. აი ესე. და Minecraft თამაშობ და კაი მე კამერას გამორთავ. აუ, არა და არ მინდოდა კამერის გამორთვა. კაი, არ გამორთავ იყოს. და კიდე იჭიდოს. ეხა გამორთავ და როცა მერე ჩავრთავ, მოიცა. დაალაიქეთ თქვენ ვიდეო. ყველაზე საშიშ რაღაცას ვიღებთ, მეგობრებო. გამორთეთ. დაალაიქეთ სანამ შევა გამოიწერეთ, ანუ იმიტომ თუ მოგინდებათ ესეთი კონტენტი რომ გადავიღო კიდე ესეთი ვიდეოები. მე მიყვარს ესეთ ვიდეოებს რომ ვიღებ მეგობრებო. და რაღაც გავაკეთე კიდე, მაგრამ არ მინდა მაგის განახება. ფურცლით გავაკეთე დროშა და ეხა სანამ შევა დავაპაუზებ, გაჩე ორი წუთი გავიდეს და 18 წუთზე უნდა დავამთავრო მე ვიდეო. გავა ეხა მეგობრებო ორი წუთი და მე გავთიშავ, აჰა გავთიშავ. Broken Dream-ი წარმომიდგენი არა იქნება. დედა. არ ვიცი. აუ, ჩართული მქონია. დედა. მეგობრებო, Broken Dream-ი რა იქნება? ყველაზე მაგრად შედის და უნდა მოვემზადოთ ყველა საში ეს მობი. ვაიმე. კაი, ვემზადები. მოემზადეთ! ძალიან მოემზადეთ. და ვიწყებთ. ესე რატოა? ძველი ტექსტურებია, ხო არ სახეზე რაღა გჭირ კაი კაცო. გაჭედა? სახეზე რა გჭირს? აუ, რა ხდება? ყველაფერს ვიცავარ, ძველი ტექსტურე აი, ძველი ტექსტურები. Sorry. მოიცა, ეს რა არის? აა, ბიჭო, ხელი მაქვს კიდევ. რა ხდება? არ მიმოძრავებს ხელი და რა. აუ, მიღადავები, ძველი ტექსტურებია, ბიჭო. Ali, I'm sorry. ანუ არ ვიცი რა ის რა არის? აი ეს აი მოიცა. უხიბს. ვახ, ბიჭო, ტიტველი რატო ხარ? არ გწხვენია? მეგობრებო, დალაიქეთ, არ ვიცი რას ვთამაშობ. რა იო? ბიჭო, ეს სამი? სახლში შედი, ჩემი კაი. რა ხდება ეს რა დავამატე? სამი რატო აწერია? ეხა იქ ხმა რო იყო მე მივხვდი, იცი საიდან იყო იქ ხმა? თვითონ თამაშმა ქნა. გამომაშტერებს ბიჭო. მოიცა, არა, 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 შანსი არ არის. ეს მომე. ფეხებზე მკიდია. კაი, დაიკიდეთ ხელი რო არ მიმოძრავებს. ეს მომე? არც მაინტერესებს, ვაფშე არ მაინტერესებს. პრინციპში ნათება რაღაც მჭირდება. ხო მაგ. ეს ავიღოთ. ბოდიში, ჩემთვის აუ, ზომბების ხმაა. კაი, კარი, ვახ, ბიჭო, ვიჯერებ სახეზე რა ჭირთ? გალია მაგალია მასადაა მაინც. ჩაკუზვა ის. ჩაკუზვა, ჩაკუზვა. ეხა გავაკეთებ wooden pickaxe, რის შემდეგაც მოვტეხავთ ქვებს და მერე ქვების ნივთები გვექნება. აუ, აი მე ეხა სახლში უნდა შევადო დროზე. I don't know რა ხდება, მაგრამ დღევანდელი ეპიზოდი თუ არ დაგვაძინა, აი ყველაზე ცუდი მაგი იქნება, აი, აუ კაი, მოდი ესე დავკრაფტოთ. დავკრაფტოთ სტიკები 1, 2 ავიღოთ. ნაგერა ჩვენი crafting table-ი. სახლი ავაშენოთ, ვილაგერეს წავართვა. დაწერეთ კომენტარებში. აუ, დაწერეთ კომენტარებში, კუჩი. აუ. კაი, ამ გაჭედა. ეს მე კი არ მიჭედავს, მე მგონი თვითონ თამაში ჭედავს. არ, თვითონ მოდი უფრო სწორად. ბიჭო, ანუ სოფელში რომ მაჩენს რაღაც მოდები რო დავაყენე, ანუ ესე არაა და ეხა მოდებს რო აყენ. ბიჭო, სამი გვერდზე რატო აწერია ძალიან მაშინებს არ ვაიმე. ვილიჯერებს სახეზე რა ჭირთ დამიწერეთ კომენტარებში. თან მიმიკენი მაქვს დამატებული ისაში ცდივი როა. ვაიმე ხმებს აუწიო რა დებილი ვარ. აუ ოთახში მარტო ვარ და ამ მოდმა ეს რა მოდის? რაღაცა მოდიოდა. ვაიმე? აუ ბიჭო, სერიოზულად მიშინია დედას ფიცა ვარ არ ვიტყუები. ეხა გული გამისკდება. რაღაცა მოდიოდა. ყველაფერს ფიცა ვარ. აი რაღაც ინემი არა კარს არ ვაღებ. აუ ეხა ცუდად გავხდები მეგობრებო, დედას ფიცა ვარ. გოლემ დამიცავი რა. აუ ე ბიჭო, ძველი ტექსტურებია ჩემი. არასწორია რა გოლემი ძმა, არ მიცავს. აუ რაღაცა მოდიოდა და გარეთ გავიდე. აღარ მინდა გარეთ. აუ ბიჭო, გული არ გამიჰეთქოს ეხა. აუ არ მინდა რა ამ თამაშს. რა ხმებიო. ვა ვაიმე. ეხა ამ მოდს გავაგროვ. აქ რაღაც ირემი მოდიოდა. აუ ჩემი კაი, როგორ მეშინია ისე. აი ეხა რომ ვნახოთ რა ხეში ვარ. აუ გამოშტერდებით. ვა, ცხვარი, აუ ბიჭო გული გამიჰეთქე ისე სიმართლე რომ. ეს რა მოდ დავამატე. ეს რა მოდ დავამატე. აუ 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 ეს ძველი ტექსტურების გული არ გამისკდეს ძალიან ხო იცი როგორ შეშინებული ვარ. აზზე არა ხართ. ვილიჯერები, თქვენ მაინც გადამარჩინეთ რა ვილიჯერები. თქვენ მაინც ეს სახლი არ ბიჭო ღამეა თუ დილა დედას ფიცა ვარ ვერ გამიგიო. აუ ძალიან ცუდად ვარ ბიჭო, ფეხები იცი როგორ მიკანკალე. რავი, ერეკლე არის ერთი კლასელი, ჩემ კლასელს ველაპარაკი მოკლედ და მაგან მითხრა რომ შეიძლება ძალიან გული გაგისკდესო და ძალიან გული გაგისკდეს ამ მოდზეო და კაი, მაგრამ აი ზუსტად აი იმ ადგილას დავინახე რა. ვაიმე ეხა გული გამისკდება ბიჭო. აი რო დავინახე, იცი რა დღეში ჩავარდი? ფეხები ამიკანკალდა და ყველაფერმა დამარტყა. კარი გამიტეხა ეს ვინაა? ვაიმე ბიჭო. ვაიმე! აი დედას ფიცა ვარ რა შეშინებული. ეგ ტიპი რო დავინახე იმენა ეგრე აუ ფეხები ეხა ცუდად გავხდები ბიჭო. აი ეგ ირემი მოდიოდა და გადაურჩი. ვაიმე ფეხები მიკანკალებს და ყველა აუ რა დღეში ვარ ბიჭო? მარტო ვარ ოთახში დედას ფიცა ვარ ვინმე შემომიყვე.. ვაიმე, ხმებს დაუწევ, ხმების გაგუნება არ მინდა. აუ, რა ცუდად ვარ, დედას ვიცავ, რა არის ბიჭო ეს Broken Dream-ი, ვინ დაამატა? შლილი ხო არა? აი ნახე, ამიებსაც ვეღარ ვტეხავდი. ვაიმე, რა ცუდად ვარ. აი აზე არა ხართ. აი აქ ეს რა შემინდა არ ვიცი. ვახ, ჩემი! ხო არ დამინდრებს ამებს? აუ ის ტიპი რო დამინახე. აუ, შემეშვი რა ძალიან ხო რა. თუ გიყვარ ვარ შემეშვი. რის და რატო ავიღე crafting table-ი? რის დაკრაფტვა შემიძლია? ვაიმე, ისე მიკანკალებს ფეხები, აზე არა ხართ პროსტა. მართლა მიკანკალებს, არ ვამბობ. გული ახლა გული გამისკდება, ახლა გული გამისკდება. ხო შეიძლება დაწყნარდე, შე არა კაცო მაიმუნო. ბიჭო, რა ხმებია? ის რა არის? ვაი, რატო? ხმებს დაუწევ. აუ, ამას ეხლა ნახე რა უქნა. დავარტყამ. ბიჭო, ბიჭო, კაი ძმა, აღარ მინდა. აუ ეხა ამას მოდი ძმა, რას დარბიხარ? პატარა ბანძღლიანი ბავშვი ხარ მაინც და არავის უყვარდი ბავშვობიდან და ვერ ავარტყამ ბიჭო, გამოშტერდები ეხლა. რატო ვერ გარტყამ? ეგ კუტუნიო? ბანჯგვლიანო? აუ, გოლემი იყოს აქ ერთი. გოლემი იყოს. ვაი, რას გიზამდა შესაწყალო. ბიჭო რა ბანჯგვლიანი ბავშვია ეს ვინა გაათრიეს აქედან. ვინა საერთოდ რომელ დედამიწიდან მოვიდა მაინც? ე ბანჯგვლიანო, შენი არც მე შენია. აი ხა რო გირტყამდე? აა, კაი ძმა. აღარაფერს აღარ ბიჭო, მოისმინე რა. შენს გამო ძველი ტრაქტორებია, გაიგე ბიჭო. აუ, მარა ის კაია, ჯავა რომ მაქვს ესეთი. ზუსტად ნამდვილი მაინკრაფტის. მახსოვს, აუ დაძინ you can only მარა პრინციპში ვერც დავიძინე მონსტრი. აუ, მთელი დღეა სახლში ვარ ბიჭო, ინო. აი უნდა გამოვიკიდო რა. გავტეხავ ამას. კაი. 3. ოღონ არ გაჭიდოს. იქ წავიდის და სადაა? ჩემი კაი. გადი, გადი! გადი, გადი! შედი, შედი, ჩემი კაი, შედი! ვაიმე, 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 გული გამისკდება. ვაიმე, რას იძახი? რას იძახი? ასეთი მოდის გადამღები მე არ ვარ. აუ, კიდე აქ გააჯვას ძმა. ბოდიში. აუ, ჩემი კიდე კრაფტინგ ტეიბლის დაკრაფტვა მიწევს. რა დებილები არიან რა ეს აი რა არის ეს? Why იყო? აი, არ კიდე. აუ ამა 6 ატაკ დემეიჯი აქვს თან. რა არის ბიჭო აი ეს რა უნდა იყოს? ეს why რანაირად დავკრაფტო ეს საერთოდ? აი why რანაირად დავკრაფტო, აი გამიხცე. აა why-ს დაკრაფტვა ვიცი და why-ს რო დავკრაფტავთ. აი და მაგ you are killers გავაკეთებ და ოპა, მზე გამოვიდა? გამოანათა? ის ხო გაქრა. აუ ჩემი. კაი, 20 წუთზე დავამთავრებ რა. აი ამას რა უნდა უკვე ხა პროსტა. მთელი დღეა ძმა და არც მაცდის არაფერს და აი ამას ახლა რა უნდა უყო? მთელი დღე ჩემთანაა. აუ ვაფშე იცი რას ძალიან. ძალიან ანერვიულებული ვარ ბიჭო. დედას ვიცო. ქვემოთ მეთქი რაღაცა. ფეხები მართლა მიკანკალებს, არ ვიტყუები. არ გამაგინებ. კაი. მოდი ეს ავიღოთ უცბად. სტიკი მაქვს. Crafting დებილინის გავაკეთებ. აი, გავაკეთებ. ო, ფეხები მართლა მიკანკალებს, არ ვიტყუები, დედას ვიცავარ. მოიცა what? პრინციპში ეს მჭირდებოდა, მეთქი ჯერ რა მაიმუნია. აი ნიჩაბს გავაკეთებ, რავი, მინდა. აუ, ორი სტიკი უნდოდა. კაი, სტიკი ორი გინდა, ვიცი ხო? კაი, ნიჩაბი გვაქვს. სო, აი ესე. მაგრამ ეგ ყველა ცუდი ეხა ისაა, რომ ფეხები მიკანკალებს, ის იცი როგორ? ა ზე არა ხართ. კაი, აქ გადავყრი რა ჯანაბაც არ მინდა. ბედი მქონდეს რატომაც არა? სო, აი ესე. ამასაც ავიღებ, არ მჭირდება. კიდევ კაი რო გადავაგდე. მეგონა რომ არ შემეძლო და I don't know why რომ მეგონა. სო, აი ასე ვერც ავიღებთ. აი ისე. აუ დაღამ და აი ეხა უნდა შემეძლოს ძილი. ო, ძლივს! ოღონ ის წავა იმედია რა. ყველაზე ტვინს მაგიჭამს. You dream press 2. აუ ბიჭო, ის არ გაქრა. მთელი დღე აქ რა უნდა იყო? აუ ტვინის შეჭამა უკვე, აუ ბიჭო, შივდება. ტვინი ჭამა რა. დებილია რა. რა მე უთხარით ამას, ეხა Broken Dreams წავშლი. მართლა წავშლი. რა ვქნა ბიჭო, რა ვქნა? ეს რანაირად მოვიშორო? აუ გადი ბიჭო, რატო ისჭამ იცი? აი ეს მონსტრი რო იყოს ეხა ამ მონსტრის ადგილას რო ვიყო. აი ესე რო ვქნა, მოიწონება? იცი რა ტვინს ჭამს მეგობრებო? მაგარი ტვინს ჭამს დედას ვიცავარ. მოიცა ბიჭო, ნუ ჭედავ რა. დალოცვია. აი ბიჭო, ეხა გული გამისკდება. აქ არის. ვაიმე, ეხა ერთი ატაკ და ვა, რანაირად ჩაირბინა, უყურე ამ მაიმუნს. აუ ბიჭო, დარტყმა რატო არ შემილია? აუ ორ წამი კრეატივში გადავალ, ორ წამი. არაფერს არ მაიმუნობ, პროსტო აი ეს რანაირად გავაქრო მინდა. აი ეს გავაქრო. სულ ფეხებზე მკიდია ის რო არის ჩეთი და რაღაცე. ჩეთერობა ვაფშე არ მაინტერესებს. აუ რა ტვინი ჭამა? ეხა რომ მომკლას. ი რა ტვინი ჭამა ძმა? ყველაზე ტვინი ეხა ამ მომჭამა. აი დებილი, რანაირად მომკლა ბიჭო აი ეს. რანაირად მომკლა აი ეს ვიღაცა. სინისტერ რეინდერი. აი ამას რა უყო ეხა? ბიჭო, დედას ვიცავ რა უყო ეხა ამას? რანაირად მოიცა, დამელოდე, პატარა, მანდ იყავი, არ გაინძრე. აი აქ ჩადი, მიდი. აი ესე ჩავაგდებ. მიდი. ჩადი. არა მოხვიდე მაქედან. აი ესე. მიდი. კაი ბიჭი, კაი ბიჭი, კაი ბიჭი. კაი ბიჭი. კაი ბიჭი. ჩავყეტე ჩემი კაი. აი ამას დაგიდგამ. მწუხარებისთვის ბოდიში. ვიზიარებ შენ მწუხარებ. გაიკვირდე მან. რა მოვატყუე ჩემი, მაგრამ უკნიდან რომ მომიპაროს. თუ გაქრა. არა ძმა, აშკარად ჩავკეტე ეგ. აა ძმა, აი ეგრე გინდა, იმიტომ ხო ტვინს ჭამ. უნდა მე ტვინს შეგიჭამ. მანდ იქნები მთელი ცხოვრება ფეხებზე მბიდია. აუ, მარა და გარეთა ვარ და რა ხმებია დედას ვიცავარ. და ცოტა ხან ეხა საჭმელებს ავიღებ და შეიძლება ბაი ბაი მეგობრებო. იმენა ტვინი ჭამა ძმაო და აი ბოლოს და ბოლოს აი ეგრე მოგინდებო შენ. აი მაგარი ტვინი ჭამა უკვე. დედას ვიცავარ ტვინი ჭამა. აი ეგრე გინდა შენაც, აი ზუსტად. ჩავკეტე ძმაო, ეხა გავიხევ ისეთი კაი ჯობს წავიდეთ, იმიტომ რომ რაღაც იქ ისე ყნავის რომ არა მოვიდე. აუ მოიცა ვილიჯერებთან უნდა მივიდე ერთი. ისა ვილიჯერებო ერთი ის მონსტრი რო ჩავკეტე გაგიცნი რა არ არის. შენ მიმიკერი ხო არა ხარ შენ? მიმიკერი ხარ? XP? არა. ტრეიდი can შეიძლება ტრეიდი? აქ ის წავალ რო აირონ გოლემთან აუ ქაროთი ბიჭო ძველი ქაროთი. მენატრება ძველი. კარგი, მოდი ხეები ავიღოთ, ანუ რითაც შეიძლება stone hoe გავაკეთოთ და მოკლედ ამ stone hoe-ს რო გავაკეთებთ, ძალიან მალე მოტეხავს hay bale-ებს, უფრო სწორად. ხო, ავიღოთ. დიდის აუ, ერეკლესაც ამას უჩვენებდა ბიჭო. ეს ვინო? აბა კა. კაი, აქ გავაკეთებ რა. ეხა იცი სად ვარ? ნივთების გაკეთება მაცადეთ. ბრედის გაკეთება არა. შემიძლია. ტორჩი. ცოტა ჩოკოლადი. People I'm better. აუ ბიჭო რამე არა მაქვს ეხა. აქა. ყურებზე ხელი მინდა ავიფარო ისეთი ხმებია. რაღაცა არ მომწონს ხმები. 51 ბრიდი ხო არ შემიძლია გავაკეთო შემთხვევით? ეგ ყველაზე კაი. აი ბრიდე მოკლედ პურები, საჭმელები, რაღაც უმაღაც სუები, მოკლედ ულევი საჭმელი გვაქვს. როგორც ქიმერა მიცის და მაგან ჩემი სახელი როგორც თქვა. ბრედები გვაქვს. We can eat but ეხა რო ავიდე ის ტიპი იქნება? გარებს რო ანგრევდა თუ ან რას ჩვევებოდა. მოკლედ Bluetooth-ი რა? დებილი. ე ვარტყამ! აუ არა, ამ ტიპს ვარტყამდი. ხო არ მეღადავებდი ძმა. Friend hi hi. მივწეროთ ჩვენს hi. აუ რატომ არტყამს ძმა პროსტა. Can you see me? ჰა? Yes? მოიცა რომ მივწეროთ? არა, გოლემი უნდა გამომშვა. Can you see me? რავი, მივწეროთ და ეხა თუ პასუხი დამიბრუნა, აა გამოვშტერდები. პასუხს დამიბრუნებს ნეტა? დამიბრუნებს პასუხს. მოიცა, აი. რავი, yes. კიდევ კაი, ინგლისური რო ვიცი. აჰა, რავი, yes. Yep, რავი, yes. გოლემ, ისე მოძრაობ, რა ვიცი, ძმა, აღარც მიყვარხარ. ალი, yes, რავი, დაუწერე და ეხა პასუხი რო გამოცეს, გამოვშტერდები. გამო, ძმა, გამო. ცხენთან ერთად რა შვებოდი, ძმა, ანუ გამო. ხო შეიძლება მოასვენო საწყალი ცხენი. დაიღალა უკვე იმდენი. რაც ვქენი, რა ვიცი, რაც. რავი, პასუხი მივწერე, თვითონ არ მიბრუნებს პასუხს. Can you see me? ე დებილი, აუ ვილიჯერო დამიცავი რა. შენი სახლია. ვახ, ბიჭო! აუ აი ხა ამას მოვკლავ და უარესად უზამ. აა, კაი ბიჭო. მოკლავ, ხო იცი. ხელით რამდენს დავაკლებ. აუ რა respawn during night და რაღაც. არა და იმ ტიპს ვარტყამდი კი, აი ამ ტიპს ვარტყამდი, აი ამ დებილს ამას. მაიმუნს ამას. რა ვერ ვარტყამ და ნივთები მჭირდება ძალიან. აქედან არ მოეთრევა? აი, არ მოეთრევი, ხო? ხო, არ მოეთრევი? არა მოეთრე, მოიცა, გავაკეთებ ეხა ვუდენის რაღაცეებს და მერე პაკა, აბა, პაკა. კარგად იყავი ძმაო. მაინც დამაცა შენო. ე მგონია ბიჭო, ჰა, ბიჭო. დებილი ეს. რატო ვერ ვარტყამ ძმა? გამოშტერდები ახლა. გამოშტერდები ახლა. მე ხო შემიძლია რომ დაგარტყა შენ. არა, ატაკ შეცავიათ. ატაკ დემეიჯი ამაზე კი შემიძლია, მაგრამ რატო ვერ ვარტყამ? I don't know, bro. კაი, let's craft crafting table. მოდი დავკრაფტოთ crafting-ი და დებილინი. ეს დავიღოთ. გადავდივართ ამ ყველაზე მაგარ crafting table-ში. და რაც მინდა გაკეთება. დროზე უნდა ვიჩქარო და აი, უნდა დაგარტყა ეხა. Wooden sword. კაი, უნდა ჩავთხარო ერთით. People, I am better, რო იცოდე. ვერ გარტყამ. ვერ გარტყამ ძმაო. რატო ვერ გარტყამ? ჩემ ნივთებს არ ამაღებინებ? არა? შემაიმუნ ვარ კაცო. მოდი, მოდი. ვის არტყამ ბიჭო შენ? ვის არტყამ ბიჭო, ა? რა ხმა აქვს ბიჭო ამას? ალი ვარ please slave watches რაღაცა წერია. აუ ახ ამას ნახე რა უყო პროსტა. ვერ აგხედავ ძმა, იმიტომ ნაგავი ხარ. კაი. აი აქ გამაჩინა პირველად და Sinister Raider-ი დამსდევდა და მე მაგის გამო twins რომ მიღებდა, მერე მე მგონი მაგან იცის რაც დაიმართა და ეხა წავიდეთ ამას დედა უნდა ვუტირო მოიცა. ჩამოვიდე მანდ ნახე შენ რა გიყო. აი ბიჭო. აი ეს ამ ვა ღმერთო. ხო არ ამოხვედი შემთხვევით. რას მიყურებს ძმა? რა საყვარელია? საყვარლად მიყურებს მაგრად. ისე საყვარელს აი არც ისე გავხარ. მოიცა, აქ ისეთი სახლი არ ექნება, სადაც Iron Axe იქნება? ბიჭო, აი ეს ირემი ვინაა? აი ამაზე ვამბობდი, აი ეს ვინაა? რამდენი მობი შემხვდა აქ? ვიდეო რამდენი წუთიანია ბიჭო, არ გამოშტერდი. არ ვიცი ეს ვინაა. კაი, 30-ზე დავამთავრებ. მთავარია კაი ადამიანი. აუ ბიჭო, გა რა აქედან. აი ვუდენ ექსი ავიღოთ და ვურტყათ. არა. რაღაც უნდა მოვიფიქრო, აი აქ რო ჩავალ. აუ მოიცა, ერთი იდეა მაქვს. ერთი იდეა მაქვს ძმაო. დამიცადე, ხო რესპაუნ იქნები და. ვახმებით, ღაკუებთ რა არის ძმა. აი რესპაუნს ეხა გავაკეთე რესპაუნი მეგობრებო, ხო და. ერთი იდეა მაქვს, რო ჩავიდე და მიწაში რო ჩავთხარო ეგრევე, ეგ არ უშველის? იმაზე ვამბობდი ახლა წეღან რო იყო ირემი. აი ეგ გამომეყიდა ბიჭო, გადი. აი ამოგიშვებ, ამოდი, აი ამოდი. გეუბნები ამოდი. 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 ოღონდ გაიგე რომ მე უფრო კაი ვარ შენზე. ანუ people I'm better. ო ბიჭო, მალე თუ არ ვქენი, ესე თქვეს მითხრეს რომ ნივთები გაგიქრებაო. ანუ ესე თქვა აქ იმერამ რომ ოახ ბიჭო ეს რეიკია თუ ვინ ჩემი რაღაცა არის. I don't know. რა ხმები აქვს ამ დალოცვილს? ოი მე ჩემთან მოდის? არა ბიჭო, ეხა თოვლის ბაბუასთან მივა. კაი, რა უნდა ვქნა პროსტა. დირტები აიღე. დირტებს ავიღებ. აი ეხა უყურე რანაირად მოვატყუებ. აუ თუ გამომივიდა რა კაი იქნება. აა! დებილი! გაიქეცი ბიჭო. შემოდი, შემოდი. აი ეგრე. სხვა რაღაცა მინდოდა, მაგრამ ეხა ვეღარ შემოვალ. აბა თუ შემოხვალ, ნახოთ. აუ, ნივთები გამიქრა! ამის ჯეჭვის ვატირე რა. აი ხო ვამბობდი რომ ნივთები გაგიქრება თქო. კაი, არა უშავს. აუ ეხა ამან თუ შეჭამა ტვინი, ისე ჩავთხრი ეხა ის. აი ბიჭო, დარტყმა შემილია ამაზე. რა ბოტი ვარ? კი აპა, მოიცა, დავაპაუზებ ორ წამ. უი ხა ამას ნახე რა უკვე. აი, მოდი, გოლემ, გოლემ. უყურე ვინ მოდის, გოლემ, გოლემ დამიცავე, გოლემ ნახე ვინ მოდის. აი ნახე გოლემ რეიკი არის ზემოთ. მოდი. მოიცა გამოგიყვანო აქედან გამოგიშვებ, შენ ისე არ დაგტოვებ. გოლემ რეიკი არის. ნახე გოლემ. აი რეიკი მოდის, გოლემ. დამიცავი. გოლემ რეიკი არ. გოლემ! ბიჭო რეიკია გოლემ! რა დებილი ხარ ბიჭო, დამიცავი რეიკია. აუ რა დებილია. აუ ეს რა რეიკი რანაირად გავაქრო ბიჭო. აუ ვინმენა გამწარე. აუ ახლა ამას ნახე. ფეხებზე მკიდია ნახე რა უყუ ამას. აუ ერთი იდეა. ვახ, ვახ, აქ შევალ. ერთი იდეა მაქვს, მაგარი ერთი იდეა. წინ თუ გავიქცევი, მაქვს ერთი იდეა. ამ დებილ რეიკს თუ გავიქცევი, მართლა ერთი იდეა მაქვს, არ ვიტყუები. აი ამას ნახე რა უყუ პროსტა. ცა. ამ ადგილზე უნდა მოვიყვანო ეგ რეიკი. მოვიყვანოთ და ჩავკეტავ ამასაც. ვაიცი რანაირად ჩავკეტო. აი აქ ჩავარდება ეგ არასწორი. აი აქ ჩავარდება და მერე ეცადოს ამოსვლას. რეიკ, სადა ხარ? მიყვარ ხარ ძმაო? აი მეყვარები თუ აქ მოხვალ. აი, მოდის. აი მოდის. აი მოდის, მოდის. მოდი, წამომყევი. აუ შენი, წამომყევი ხო? რა? რა, წამომყევი, ჯიგარი ხარ. მოიცა, საით იყო ეს? აი აქ მოდი. აი აქ, ხო, მოდი. მოდი, აი აქ. მოდი, მოდი. ხო გიყვარ შენ? აი აქ ჩავ. რა გავაკეთე? რა გავაკეთე? ეს მალე ჩატყარე. ბიჭო, ესე რომ ჭედავს ნერვებს მის. აი აქ. მოდი აქ. ძალიან თუ, აი. არა ბიჭო, ესე არა. ესე არა. აი არა. ან, კაი ბიჭო, კაი ბიჭო რა, რეიკ, მე სხვანაირად გითხარი რა, ბანძი ხარ. აი მიდი. აი აქ მოდი, აი აქ. აი წინ წადი, პროსტა წინ წადი. ბიჭო, აუ, რეიკი! ჩავარდი რა! არა, გადი, გადი. ბიჭო, რეიკ, ორ წამ მომისმინე. მომისმინე. ვაი! მიხადავები ვაია. მომისმინე მეთქი რა, რატომო? ვაი, მკლავს? აი, აღარ მივეკარები. მოდი რეიკ. დებილი. აი, ჩავაგდე! ჩავაგდე ბიჭო! რა ბანძია? რა ბანძია? ვაიმე რა ბანძია? ღმერთს ვიცავ რა. ამოდის? ღმერთს ვიცავ რა ბანძია? წადი ეხა შენ გზას თავი გამანებე. ვაი, რატომ? იმიტომ უნდა გამანებო თავ. ე. სურვაივალიდან გამოვკეტე ის რომელიც ტვინს მიჭამდა ის რეიკი. სურვაივალიდან გამოვკეტე, არ ვტყუებოდი. არ ვტყუები. დირტები ავიღე, ჩავაგდე და გამოვკეტე. რა, ანუ არა ცხვენიათ მეთქი მთელი იმას დღე ვეუბნებოდი რომ მთელი ანუ ვეუბნებოდი რა. დაპაუზებული რომ მქონდა ვიდეო. არა ცხვენიათ ბიჭო. კაი, კრეატივიდან ეს გამოვკეტე, იმიტომ ბოდიშით რომ ვიჩით ერე. და მერე ბოლოს რაღაც ტივი მოვიდა და მომკლა და ანუ რომ ვიჩეთ ერე არა პროსტა რომ გამოვიტანო კრეატივიდან რომ ჩავაგდე. აი, ხო, ის კრეატივიდან ჩავაგდე ბაზარი არა, მაგრამ ეს სურვაივალიდან ჩააგდებს კაცი. ანუ ძმა, მე მგონი მოიცა Broken Dream-ის ისა მონსტრების მე იცი ვინა ვარ? მე ვარ Minecraft-ის მოთამაშე, რომელიც Minecraft-ი მიყვარს ძალიან, მაგრამ აი ამ ვიდეოში მე ვარ Broken Dream-ის მონსტრების მაწვალებელი, იმიტომ რომ იმდენი მონსტრი ვაწვალე უკვე გავიხიე ეს იცი ძმა. მიმიკერი ამოვკეტე, მიმიკერი თუ რაცა რეიკი ამოვკეტე, მაგას რეიკს ვეძახი, აბა რა ჯანდაბა დავოძახო მე. მეტი.. კაი, სინისტერ რეინდერი ის რაღაც რო იყო, ტვინს რო ჭამდა რაღაც მილია თუ რა ის ირემი რო იყო. მაგას სინისტერ რეინდერს ვუძახი, ეგ ამოვკეტე და რიკიც ამოვკეტე და ეს ვიდეო 40 წუთიანი თუ იქნება, ძალიან კაი იქნება. არა, ცოტა ხანში უნდა გავჩი. ანუ ძმა არ ცხვენი აქ. Broken Dream-ის რაღაცეები ამოვკეტე, არა, მონსტრები რა რაღაცეები. აი მერე განახებთ ვინ ამოვკეტე რეიკი, მაგრამ შეიძლება იქ ის სტივი, ბოროტი სტივი დამხვდეს. და მამკლას, მიმაკლას. ვაფშე აღარაა, საშიშია ეს Broken Dream-ი, რავი. კაი, ეგრე არ მინდა ძახილი თორე. აი, აქაა ჩვენი რეიკი. აი, აქ მოვიდა ვიღაც სტივი, იქ დავინახე რაღაც იწერა და მომკლა. მომკლა, იმიტომ რომ ხო, აი, აქ გამოვკეტე რეიკი. ნახე რა მაიმუნია. ყველაზე დებილი ეს. ხო, კაი არის რომ გამოვკეტე. ძალიან კაი არის რომ გამოვკეტე, მეგობრებო. ძალიან კაი და ყველაზე კაი. მოიცა, ეს ის სახლია, სადაც ტვინს მიჭამდნენ. კაი, ამას აქ დავდებ. ამას აქ, ამას აქ, იმიტომ მარტო ისინი Hello crafting table, კაი, ამას გამოვიყენებ. ახალი მონსტრი მოდის თუ რის ხმა არის? თუ ვიდეო გამეთიშეს წინასწარ ბაი-ბაის გეტყვით. აბა რა გითხრათ მეტი. კაი, ხმალისთვის გვეყოფა. ხმალისთვის გვეყოფა რა. ეს აქ, ეს აქ, ეს აქ. კაი, ხმალი გვაქვს. მოიცა, სანამ ხმალი გვექნება, 72 ბრიდი გავაკეთეთ, ანუ ერთი სტაკი გვაქვს რა. მომილოცეთ, ერთი სტაკი ბრიდი გვაქვს, ყველაზე კაია, ყველაზე კაია. ბიჭო, რატო ვინი წაიღო რა? აი, იმან წაიღო ტვინი რა, რომ ეხა ბრედებს რო ვაჭერ და აი პირდაპირ რო ვაჭერ, ეგრე რო არ შვება რა, ყველაზე დებილობა მაგია. აბა, სხვა ვინ წაიღო ტვინი? კაი. მოკლედ ხმა რას ვაკეთებ? რას ვაკეთებ? კაი, მოკლედ მოიცა, სანამ რაღაცას გავაკეთებ. ანუ რას არ ვიცი. აი აქ, კაი, აი აქ. მოიცა, ეხა რას ვაკეთებთ? PKX-ისთვის არ გვეყოფა. არც უნდა გვეყოფოდეს ჯერ. მონსტრი და ხო არ დავინახე შემთხვევით იქ. აი ეს გვეყოფა, ხო, PKX-ისთვის. მაგრამ რა ხდება? რა ხდება ეგეთი რო? ბევრწუთიან ვიდეოს რო ვიღებ? მაგის გამო ხო არ არის? თუ აქ დავამთავრო ვიდეო. ვირეო, ვირეო. აქ დავამთავრო ვირეო, მეგობრებო, ვირეო, ანუ ვირეო აქ დავამთავრო. კაი, დღევანდელი ვიდეო ეს იყო, მოიცა რა, დრაგონ ორს წავშლი, გოცე დრაგონ ორი არ მჭირდება. ამას enter a world. კაი, მოდი, აი ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო, ძალიან გულის გამჰეთქი მობები იყვნენ, რავი და გემშვიდობებით. პაკა.